ხო. რა არ მუშაობს? დინამშვიდობის. წერა მისმა ესე რა ფუნდი მაგის. ურტი არ უნდა დალეწო საერთოდ. ეს ხო დაგივარდა, შეიძლება ელემენტი ისახნდა. რატო აგდებ წარამა რა ამ პულტს ერთი მითხარი? ეხა დაჯიქი და უყურიანი მაგას სანამ არ ვურჩიტო. დილამშვიდობის, ნახეყორია მინდია. არც მზე, არც ეს ვისია, ეს ბარბარესია, ეს ნინოსია. ოპას. შრალია. სპორტი აგნეტა დღეს იმას ქალბატონს. აუღოთ კეტები, დაპკები, კეტები, დაპკები არ არის. თუ კეტები, დაპკები. ნინო სპორტი გააკ დღეს. ეგ პულტი დადემან, სადაც მე დავდე ახლა. მოვარდი. ვერ იმას გეტყვით, რომ საცხალი ვარ. რომ გუშინდელი ჩემი სასაუზმე კი არა, რა ქვია, ბოლო საჭმელს. ვაშხამი. ვახშამი. სადილი საუზმე თუ საუზმე სადილი? ხო. ეგ ვახშამი აღარ იყო, რაც მე ვქენი წუხე, რომელი საათიო. ეგ სამჯერ ვახშამი იყო. გაუსვანინოს. ამაზე მკითხია ეს. მაგრამ არ უნდა უკვე მაინც ჩანესტიანდება. ესე იგი, აქ სპორტი. ნინოს. მაგრამ ახლა გეცვას ეს რა მოხდა. სპორტი თქვენც ახლა გაწელვები არ აქვს რა. უკვე 11 საათი ხდება და ცოტა ხანში მე და ნინო წავართ სკოლაში და მე უცბად უნდა ამოვარდე, ამოტრიალდე. ა იმიტომ რომ ბაბო მიდის ანალიზებზე აქ ჩვენთან სამანტყოფოში და მე ჩემთან უნდა გადმოვიდეს სანამ მეორე ექიმი მოვა თბილისიდან და გადავალთ და გასინჯავს, ანუ ნერვოპათოლოგთან, ნერვი. ხო, შეიძლება თხოვნა და იმ თუ გადავამოწმე. შეცდომით არა თქო, ზოგი ნერვები და ზოგი ნევრები. ხო, გინახეთ, ნევრებს როა, ნევროპათოლოგი, ნერვოპათოლოგი არა და. ნევრებს ნუ მიშლიო, ზოგი მე ეგეც. ხო, ეხა გადავამოწმე, რომ რამე ხო არა ვთქვი მეთი. ეგეთი. ესეც ესე. დღეს აქ იოანეს კრება. მაგრამ ვერ მივდივარ გუში ნახეთ ამო, რომელსაც ბარბარესთანაც და იოანესთანაც კლასელები ყო შვილები და მოკლედ იმას დაურეკავ ახლა რა და შეიძლება ნინოს რო ჩავიყვან და მოახერხო შევირბინო კიდეც და კრება გვაქვს დაკავშირებული, ანუ წინაზე რო ქონდა რო ბორჯომში ვაპირებთ წასვლას. და რო გითხარით, რომ 1000 ლარი თქვა, ძღოლმა, ან ორი მარშრუტკა, ან ერთი დიდი ავტობუსი. ავტობუსი არასწალია და მივდივართ ორ მარშრუტკით. მაგრამ რა ხდება ახლა? კლასში არიან 20 რამე სათამდე, რა დაახლოებით. 30-ნი არ არის. ხო და 19 ბავში მიდიოდა. და ის 19 ბავშვი დაახლოებით 52 ლარი ჯდებოდა გზა და ეხლა კიდე გამოვაკლდა 4 თუ 5, 5 მე მგონი და დარჩნენ 14. ანუ ისე არ არის რომ ერთ მარშრუტკაში ჩავსხდეთ და იმ 1000 ლარის ნახევარი თქვან, ანუ 500 ლარი გავყოთ. სხდებიან, ანუ სხდებიან კი არა, გვჭირდება მაინც ორი მარშრუტკა, ანუ ერთში მაინც ვერ ვეტევით, მშობლებიან ყველაფრიანად. და ანუ ის 1000 ლარი 14 ბავშვზე არის საოცრად რთული გადასახდელი. და პლუსით მარტო გზა ხო არ არის, იქ საჭმელი ხის და სავარაუდოდ აი მაგის გარკვევა მინდა, მე კითხავს და ურეკავ, მაგრამ ეხა თუ მოახერხე მივარ. იმიტომ რომ უკვე ხალხმა უარი თქვა და მეც დავწერე ჩატში, რომ თუ მაგას აღარავინ დაემატება და პირიქით უფრო გამოვაკლდებია, ჩვენც უარს ვიტყვით, იმიტომ რომ ემთხვევა რაღაცნაირად ეს ხარჯები ერთმანეთს, მაგე კვირა დაუშაბათი ამათი ისინია იუბილეებია. გუშინ დავახარისხეთ მედალა შამხორცები და ჩამოწერეთ
ისა რა ქვია. რა უნდა გავამზადოთ, რომ დაპატიჟებითაც რაღაც არავის არ ვეპატიჟებთ ისე. მოვლენ ალბათ ნანი, ბიძინა, ხვიჩა, თამუნა, ჩვენები რა, ლაშასები და ჩემი, ნუ ჩვენები. და სავარაუდოდ ალბათ დეჩემი ვერ ამოა მუშაობს და ვერ მოახერხებს. მოკლედ შეიძლება მარტო იყვნენ. ან დაპატიჟებითაც აი ესე რომ დაპატიჟო ოფიციალურად ვინმე მოიყვანო, ანუ როგორც ახდება, ხო იცი, ძმა და რაღაცა ეგ ემოციო. სავარაუდოდ მარუსკა ყველა ვარიანტში ამო. ესეც ეს. ხო და ემთხვევა ეგრეთ წოდებული ესეც აქ ვიკიდოთ, რაც უნდა ჩაიცვას. ეს კიდე გუშინეცვა და გასარეცხებში წავიღებ, იმიტომ რომ სუპასტებს იდებს ხოლმე ზედ რა ისაბუეტი ბავშვი. პასტა, პასტა, პასტა. ხო და მაგას ვამბობდი მოკლედ, რომ ხარჯია, ხარჯი. და ემთხვა ერთმანეთს და უკვე რო ზემოთ მიდის, უკვე აღარავის არ უნდა რა, და ხა მართალიც არის, კაცო ზოგს სხვა ექსკურსიებიც აქვს, სხვა ბავშვებს. ნინო, რა მითხარი, სპორტი გაქვს, ხო? არის. ნინო. სპორტი გაქვს, ხო? აა, კბილები გამოიხეხე. კბილები გამოიხეხე. ქალო, ანეკი წასვლის დროა, დროზე, გამართე ტელევიზორი. ხო, სკოლაში რო წახვალ, წაიყოლე იქა და გამოიხეხე. ვერ არის ეს. ჩქარა მიდი. შენ დილი თუ იცი ხოლმე კბილების გამოხეხვა და რაც დაგვიწყებია. ადე ხალათი და დროზე სანამ მაგზარებს ჩამოგავ ჩამოგხსნი. ჩქარა გაიქეც, წავსი მანიკურები და აი ამან დამაგვიანა, აი ეს ლობიოსფერი წავისი, ლობიოსფერს რო ეძახდნენ, ყავისფერ მოყავისფრო. და ზემოდან უფერული. რო ცოტა ხანი გაკაჩოს. ამ მანიკურემ. ნინო წამებში უნდა ამოხვიდე. ხო, ისაქენი წყალი მოდის. და ძალიან არ მოუშო, არ გაიწუწო, დასველდები, ბაკი გავავსე, დასალევები გუშინავავსე, ისე რომ ისეთი არაფერი არ არის. ყველაფერს ვაჭამე ძაღლების გარდა. წავახემსე ძაღლების უბრალოდ. ესეც ეს. ახლა ჩავიცმევ და დანარჩენს თქვენთან ერთად ისევ გავაგრძელებ. შედგებ პლუსტებზე თორე საკმარისია ხოლმე გრილამინჩი. ის ალკანა რა ქვია, ტიტლიკანა ფეხი დავდგა პოლზე და იატაკზე თუ რაცა ქვია და ეგევე ყოფა მეტირება ხოლმე. ესეც ესრეც ესრე. ეხლა უნდა დავივარცხნო ქოჩორი, რომელიც დილას ეგრევე ვიკარი. პატარა სარკეში თუ ჩავტიე ჩემი დიდი თავი. აქეთ კი მაქვს აქ, მაგრამ ეხა რა თქმა უნდა, არ არის ისა სავარცხელი, ჩემი სავარცხელი როგორ დააგვთ ხოლმე ბარბარეს. ჰქონდათ ერთი კაი პატარა სავარცხელი და მე ვინ გააფუჭებდა მაგ სავარცხელს, რა თქმა უნდა ნინო. აი ამ დაგვარი იყო ხოთ პატარა და ფაზრობაზრ მიდიორ, სუმა ვიწყდება ხოლმე, რომ უყიდო თავისი ბარბარეს. თორ ნინოს ეს გავაუფოთ მე. ხო და იმაზე ვამბობდი, ავოკადოზე, ავოკადოზე. კურკები დავთესე. დავთესე როგორ აი ესე ჩხირებით რო იცი, ხო იცი ჭიქაში რო ჩააყופილებენ კურტუმს. აი ეგრე ზუსტად. ხო და ნახოთ რა იქნება. და უძლებს ზამთარს ეგ? რამდენად უძლებს? ზეთისხილი უძლებს ჩოულებრივ. თავარია ჯერ მოჯანიანდეს, ჯერ ზეთისხილი ქონა ქოთანში და შექონა ხოლმე ზამთარში პადვალში. ხო და ეგ არ ვიცი რამდენად უძლებს. ეგ კია რა გუშინწინებში შევნიშნე, რომ კუხნაში არ მაქვს არანაირი მცენარე და რომ რაღაცა იმას მოატეხე ტოტები და ჩავდე წყალში, რომ იხეიროს
და გადავამრავლო რომ მინდა რომ იქაც მქონდეს სიმწვანე. აი და ესე. აი რო ვიკრავ ხოლმე, როგორ ამაკ, აი ესენი რომ აქ ხოლმე არ მიყვარს. ბაზრობაზე რომ მიდივარ ხოლმე, რამდენჯერ მიდივარ? მე ნინომ გაიარა და მეკონა რომ კუდა ეშვა მეთქი და აი ეს დავინახე ნინოს კოსა რო ეკეთა კუდას კუდი მეკონა და მე შინია ხოლმე რომ ბავშვები როცა არიან არ უშვებ. ეს გონი ნორმალურად ამაკი, იმიტომ იმ საკეში ვერ ვეტები, ტყობდი თავი მაქ. აი ეს. სოფელში რატომღაც გუშინ რაღაცები ნახე პოსტები Facebook-ზე, რომ თურმე ხალხი, ანუ ადრე იყო დადის ორი ადამიანი. ბევრი სო მიყურებთ ალბათ და ბევრმა იცთის ჯგუფი, რომელიც ძალიან ბევრი ადამიანოსებია, რა ხდება მარტყობში, რომელიც ძალიან მაგრად მუშაობს. ადრეც მითქვია, თუ რამე ხდება, ვინმეს რამეა გასაყიდი, ვინმემ რამე იპოვა, ფულია, საფულია, რაღაცა მოკლედ დებენ იქ პოსტავენ და კარგად მუშაობს მართლა უყოთ რა. ხო და იქ ეწერა, რამდენიმე ეწერა და ერთნაირი პოსტები. ამას როგორ ვისხავ ხოლმე? აი ეს არის, არ ვიცი რა არის, რა ქვია, რა გვარია, აზრზე არა ვარ. ეივონისა თუ არ ვწდები ორი ფლეიმისა ეს კალი რომლის ის არის. უთებს ყრი ხოლმე ზედმეტი მგონია. ესე ვისხავ. თვითონ გეცხმევა. ხო და პოსტავე ხოლმე ესეთ რაღაცას რომ დადის ორი ადამიანი, შედის მაგალითად ოჯახში ვითომ ვიღაცები არიან ან და ეთხოვენ წალს. ათვალიერებენ თუ არიან მარტოკა ის ვიღაცა. არ თობს ლაპარაკს და ის მეორე მოკლედ მუშაობს კარგად. ხო და შედიან ესე ათვალიერებენ, ერთი არ თობს, მეორე და მეორე ერთობა. და შემაც ვითხრა გუშინ რომ ეგეთი ამბები ხდებაო. და ისე რომ იცოდეთ, არავინ უცხო არ შეუშოთ. ესე იგი, ადამიანს რო გულდგინდოდეს რომ ვინმეს წყალი დაალეინო, უბრალოდ ვერ დაალეინებ, იმიტომ რომ ვერ ენდობი. ვიღაცას რომ მართლა უნდოდეს წყალს, ვერენდობი წყალი, ვერენდობი რომ გეგონება რომ ის კი ის ის არის, აი ზუსტად რომ ქუნდობს. ასე რომ იყავით ფრთხილად, წყალი ვისაც ენდომება გაუტანეთ გარეთ. არავინ არ შემოიყვანოთ. აი ჩები ჩოტკი, აი ჩები რომელსაც ვაკეთებ. ხო და ეხა კი ბაბო მოვა სანამ ეწავალ. და ყველამ დაიჭირეთ თადარიგი, ანუ სახლი მარტო არ დატოვოთ. თუ სადმე გახვალთ ის რაც დასამალია, კარგად დამალეთ, მარტყოფელებს მიუმართავ. მე ერთ ზომას მიუმართავ. აი ეს მგელი რომ მიბია დაბლა. სახლიდან რომ გავალ ხოლმე, როცა ყველაფერს დავკეტავ. და ზუსტადაც დაუდებ რომ ეს გარეთ არ გავიდეს და სადმე გასვლა რომ მომიწევს, მე აუშვებ ორივე ძაღლს, კუდასაც და ტუპისაც. იმიტომ რომ ეგ ხერხს მაგ ხერხს თუ არ მიმართე, არ არის გამორიცხული რომ ვიღაცა შემოვიდეს. მე მაქსიმუმ სახლიდან გავდივარ მარტო ალბათ რამდენიმე წუთით, ნახევარი საათი თქვი. ზოგი გადის დილიდან საღამომდე და წარმოიდგინე როგორ შიში უნდა იყოს, რომ როიცის რომ ეს რაღაცები დაიწყო სოფელში, რომ სახში რომ მივარ დახვდება. წლებია ეგეთი რამე არაყოფილა. ოღონდ ისინი არიან უცხოები. ну зогадат ра зогзоги ერთებსაც არ გამიტყუნებათ ხელხმხემრუდობაში, გამიტყუნებათ კი არა და დაეფიცებათ, მაგრამ მაინც
ეხა ბაბოს უნდა უყიდო ერთი წამალი და სახელი არ ვიცი. არა და ფიქრობდი რომ სურათი გადაუღო მეთქი. ეხა რომ დაურეკო. ახსოვს მოტა თვითონ? თვითონ? მე პომადას არ ხმარობ, ნახეთ. ეს არ არის ჩემი, ეს არის არც ნინოს თუ ბარბარეს. უბრალოდ ესე წავის მეხობი მომაკვდავი არ ვიყო. იმიტომ რომ სიცივეში ხოლმე მილურჯდება თუ ჩემ სიგრილეში ანიმაში და მოკლედ ესე ფერს ვინარჩუნებ. და თვალის ფანქარს ამას უფრო ხმარობ კონტურად. მოკლედ ისე რა ლაითად. გაიხადე ჩქარა. ეს ძალიან მიყვარს. მოკლედ ამასაც ეს ადრე სასწავლებელში რომ მივდიოდი ხოლმე და ესეთ რამეს რომ ვიკეთებდი. ჩემი ძმა მიყურებდა და დედაჩემს ეუბნეოდა. ანუ ესე ხო წავისმევ. მე ესე შვებ. დედაჩემს ეუბნეოდა რომ ეგ მეორე ხელი დაუჭიო. იმიტომ რომ რასაც ვისმევდი თითით ვიშორებდი. ანუ მიყვარს ძალიან კრთანად რა, ანუ აი ეს კონტური რო კონტურად არ უნდა ჩანდეს აი ეგეთი რაღაც. დღეს გაიღვიძებ შენ. შენ ეგ სქელი ნასკები არ გინდა, შენ თხელები გინდა და დროზე საათს ავნახავ. აი მე გული წაგივიდეთ. 5 წუთში უნდა გავიდეთ. და შენ ისე ვისეზი ხარ ნიფხვით. ნიფხვიანი. ხო კუდა? ბაბო ხوار არის აბავნახოთ. ბაბო ხوار მოვიდა, ბაბოს ჩაუთავ ტელევიზორს და ამავალ კი გავაფრთხილე რომ მოხვალ თუ არა არ დაიძახო ეგევე შებდი და ადი ულაპარაკოთ მაღლა მეთქი რომ კუდამ არა იწვიტოს. ანუ ცოხმა არ გაიგოს და ქართული არ გაუხეთქოს ახლა ანალიზებ ჩაბარებულს არ ფიმოვიდეს. ხო შენ კიდე ნასკები. გვაქვს აქ თხელი ნასკები შენები? გეტრები იყოს ყვირის მერე. არ არის გეტრები, მაგრამ ელიანი ნასკულებია, რასაც ახლა ჩაგაცნე. აი ეს. მაგრამ ახლა როგორ მაგრამ ახლა იღლიანდი არ აგივა ეს ნასკი და. აჰა, ჩვენი თეთრი ნასკები არის, რა სერჩი. მე ახლა სამა. ანუ შენ აგაკ სპორტი. ეს შარვალი ჩაიცმა, იცი ესეც ის არის ელასტიკას ამთან და სტრეჩი. მოაწექი ფეხი და შავი. ხო. აჰა. დროზე. მამა წამოგიყვანს, მე ჩავიყვან, მამა წამოგიყვანს და დროზე მინდა რომ იქნებ იოანეს იმაზე მივიდე. ადე. კრებაზე. ხო. ნინა სოკოლეს ან არის? გოგო. აი საზიზღარი, ვინ მიხევს ფანჯრის იმეებს? სეთკებს მოდი შეხვი მოდი აგად გად მოხვალ აი ესეც გამიხია ნახეთ მოდი მანდრო აუ კანაბახში ავიდა და ესეც ყავ ხო აი ნახეთ საუყო ამას სუდაფლითა მოდი ჩემონამაზე მოდი მოდი დე მოდი გოგო გული გამიხეთ ქებეთქი ვინ არის მე აი შეხედეთ რატო აღარ უდებ ამას აი ნახე როგორ გამიხია და აი აქ დაგდაბლა ეხლა ესენი საერთოდ ჩამაკ ხოლმე დაბლა იმაში. მარაში ვინახავ ხოლმე, იმიტომ რომ ეხა ბუზები და რაღაცეები რო. კუდა რო აღარ არიან. ეხა კი არიან და იმიტომ მიდევ. ფაციხელები. აი ციეგა. ეს მე ჩას. ვინახავ ხოლმე რომ ზედმეტი ბადი არის 20. აი მე ფისო უნდა გაგამწარო ეგრო გამიხიო კიდე. არ უყურე. ჩამოდი მოდი აქედა ჩავხსო. მოდი. მოდი დე. მოდი ჯიმო გოგო მოდი. აქედან არ. აქედან არ უნდა გავაღებ ცოტა ხანი კიდე ჩამოვიდეს, თორე იმას გამიბრდღნი. ვიღაც მირეკავს. ანდა ესე იგი დავხუროთ. გარყვნილია, იცის რომ აქედან შემოსასვლელია და სულ გამიფუჭე ეს ის. ესენი ამას ჩავაცვით, ახლა საათს ვნახავ. 58 წუთია. ანუ ზუსტად 5 წუთზე გამოვა მარშრუტკა. თუ მაგ მარშრუტკებს ვენდობით, დავკეთოთ ეს რომ ბაბო რომ მოვიდეს, არა თქოს ესაო. როგორ არის ეგა?
სასიკვდილო მე ვარ მხოლოდ რო კაცად ვერ გამიზდიხარო თუ რაღაც. ხო, ხო, ეგია. და იცი ეს თუ გულწასვლები ხარ. და ეგია რა თქვას, ქალმა აწნევა მარ დააკფას, ეს რა არისო? რა დღეში აკავრფო? და სწორდი. ერთის უნდა გავარკვიო, რომ რა წამალი უყიდე, რომ დღეს არ გაუკეთებია, რომ გაიკეთოს დრო ჩავა. პრინციპში შეიძლება მეგიცა გამოვიყვანო ახლა. ჩემი ძალი უკეთებს ნემსებს. და ბახშია მეგი მაინც. დე ბახში და დის. დემეტრე გუში მივიდა ჩემი ძმისშვილი პირველად ბახში და გადასწია მოკლედ დღეს ძალიან იმას არ დავიწყებთ. იტირა. სტილისტობანას უბრალოდ შეგიკრავ თმას ესე და გაგიკეთებ ბაჭიის თმის ამახსა ეს დადექი. იტირა დადე. არა კაცო, კარგად იყო და მე ხარ მივართ ექიმთან და გადმოვართ. წინაზე ხო ქალს ყავა ვერ დავალეინე. ხო დავდგები და ახლა დავალევინებ. ეთულის. ლამაზი ნასკებია ესენიო. ეს თი რომელი ნასკები მაცვია? ქობულეთში რომ უცამაჯუკა. უცა ხო იცი? ხო. ვეჭველი ბაბუა. ადექი შენი საიღე. ბაჭიის თმის ამაგრი აიღე. ხო? ეთული მოვიდა. როგორ მიყვარს ესეთი დღე გაპრანჭული რომ ვაკეთებ საჭმელს. და რატო? რატო და? დაიცავიღო კარტოფილისთვის განკუთვნილი ჯამები, ესაკი. სუფათაფუთიც ხო ჩავიცვით. სუფათაფუთიც და ბაბოც ხო მოვიდა მოკლედ ბაბოში მივაძახე ხალი ჩინახარ კაციც მეთქი და ნახე. ნუ და ისა. გაფხეკაცო. ამერიკანინოს კლასელის შობელმა რო მანო არ წაიყვანო ჩვენ მივიდივართ და ნახევრისთვის გამოგივიდით რო დანადავკარგე. არა დაქიყო. ნახევრისთვის ზათ იყოთ და წავიყვანთო და აი, აკაშენათ ღმერთმა მეთქი და აი ეგრე გავიხადე. არ წასულა ჯერ დინოც. აი აქ არის. მაღლაზის წადი ხა ხიზან თორე უნდა მოგხვდეს დღეს ხიზანას უკვე რამდენჯერებო ხო? იმიტომ რომ რატომ წადი. ნამეტანი მოსწონს მაგრამ ახცე ჯოდობა. ეს. ასე რომ ეხლა მე და ბაბო მივირთმევ შემწვარ კარტოფილს მეგი უარი გითხრა. ვეღარ ამოვა ჩემი ძალი. დემეტრი არ გაჩერებულა ბაღში და მოკლედ დღეს აპატიებს და წაიყვანს. და შაბათიდან ივლის. ჩვეულებრივ. ამიტომ ახლა მე და ბაბო ვიგრიარებთ. შეგვაქვს კაი კარტოფილს, კაი სახალის პომიდორს. გუშინ დავკრიფეთ მე დალაშემ და იმდენი ფაროსანა ეს ხდა და იმდენი კარტოფილი საპომიდორი იყო გაფუჭებული რომ რა იყოს. აი, შეიძლება ესე მე გვინჩა ეტევა ტაფაში ნამეტანი არ მომივიდეს. დავედით ხა მაღალა გავწუკეთ. შეიძლება სათხა დაგიმოშერდი. ცა. ტომი ჯერის ქალივით მარტო თავი რომ აკლია. არ მიჩანს ერთ წამად. ნინო გაუშვი გავაცილე. Папа мабла да поле. Ройса. Вива уте. Бали мута кадзе, бали ши рагаце да уте ро. Аскиво, маграм айсо зис не уте ко кана мамова. ხოლმე დავდო კაცობრი ავარ და ვიჩუქეთ ბიჭორავი ჩემ ძალს გავჭორა თუ არა მოიდა ოპას ისე ეს სული მაქრო მოვიდეს პირა დღე ნინოს დაბადების დღე რადგან დიდი შანსია როგორც წინათი ვთქვი რომ დედათა მონასტერში წავიდეთ.
კლასიდან ოღონდ რა ანათიმასწრებმა თქო წავყვალოთ ბავშვები, ნუ ექსკურსია არ იქნება, მაგრამ ბავშვებისთვის ახცა სიახლე იქნება და თან არ ყოფილა. ალბათ რა ვიცი, რამდენიმე არის ნამსხვრევი. ნინო მაგალითად პატარობაში ანამყოფი და იმის მერე ხო სულ ვაპირებთ, ნანიც რო ამოახოვე ამდენი ხანი არ ყოფილა, მაგრამ არა და არ ვერ წავედით. უი, ანი კურებს როგორ შემჩა. ხოდაი ესე ხამას მიტო ჩქაროფ რო ჭამოთ, მიტო კი არა მშია. ბაბოსნა ვაჭამო. რო ანუ შაქრის ანალიზი გაიკეთა და შიერზე. ეხა სანამ გადავართ, უნდა ჭამოს, რომ ერთ სტახანში კიდე უნდა გაიკეთოს. მე მგონი. თუ სწორად მითხრა. აი ასე. ეს არცა წამსვლელი მე არა ვარ. დღევანდელი დღე მორჩა და მე მგონი ბორჯომიც მორჩა, იმიტომ რომ რაღაცა რასაც წერენ ხა და რასაც ხედავ, ნუ წესი ეგია, მართლები არიან, თუ ქვია კლასის ექსკურსია, უნდა წავიდეს კლასი და არა ხუთი ბავშვი. ამიტომ დავილოდებით იმათ, ვისაც ვინც შეძლებს და მერე უკვე ერთიანად წავართ, ხარჯი რა თქმა უნდა უფრო ცოტა გვექნება და უკვე ერქმევა რომ კლასის საათია და იმ ბავშვსაც არ დაწყდება გული, ვინც ამ წუთას ვერ ახერხებს და მოძღვრავს. აი მაგია ჩემი კომენტარი. ესეც ეს. დავამთავრე კარტოფილის დაჭრა. ეხლა ჩავყრი და ვინაიდან და რადგანაც შხიშხინი აქვს ხოლმე და არ მიყვარს ვიდეოს გადაღება, როცა ამას წვავ. გაგემშვიდობებით. მომავალ ვიდეომდე. დღეს შესაკერებით საბაკ გუში მომიტანეს. და დღეს მაგ საქმესაც მივხედავ მოკლედ. და დასახატებს ხო გითხარით, ორი გოგო მყავს დასახატი, ერთი არის ყავის ფერებში და ერთი ჩემთვისაც საინტერესოა, რომელიც უნდა იყოს ღია ფერში, ცოტა ყავის ფერი უნდა ჰქონდეს, ცოტა მწვანეც უნდა ჰქონდეს. არ უნდა იყოს ძალიან მუქი. მოკლედ ესეთი შეკვეთები მიყვარს, ჩემთვის ერთგვარი გამოწვევასავით არის ხოლმე, რომ როგორი გამოა მეც დიდი ინტერესით ველოდები ხოლმე. რაც შეეხება რიყის ქვებს, რიყის ქვებიც მაქვს, მაგრამ ზღვისებიც მაქვს ისევ. რიყის ქვებს და ანუ ჩოულებრივ კენჭებს ვიყენებ, რომელიც შესაღებია და რომელიც უბრალოდ ფერი უნდა მივცე და ჩავსვა. და ზღვისებს ვიყენებ ისე მარტო დასალაკად, ანუ ისეთი ფაქტურა აქვს, რომ მაგისი საღებავის გადასვლის მარი ცოტა აქვს. ამიტომ ესე მოვიქცე. მგონი მოვჭკატო. წინაზე ესე მეკონა რომ მოვჭდა, ერთი იმხელა ჩავატყავ ზეთში და ხელი თავი დავანებე და ეგევე შეიცვა მრგვალი კარტოფილი. აი ამაზე ოდნა პატარა იყო. ესეც ესე. გამაცხელებლის ელემენტები დაჭდა და წეღან გამოვიღე თავჭეჭყე, თავჭეჭყე, იმიტომ რომ კინაღამ იოანე დარჩა აბანოში ცივი წყლის ამარა. დაგემშვიდობებით, შემოკარგებო მომავალ ვიდეომდე წავალ ახლა და მე და ბაბო ახალგაზრდობას გავიხსენებ. ბაბო, ჩემთვის ბაბო, ბებოს ვერ ახმარო. ჩემები კი ბებოს ახმარო. აბა.